Demokrat Armut gibiyken Osmanlı için daha gibi bilin. Esemiz. Bunları bas da Osmanlı olmaz kanlı olmaz. Akkargarı gitme bak daha gibi bilin. Esemiz. Каргади гитхева сваничи да ги мијде хесеби сарис. Удони сам хајшис гидроелектро садгуби. Гидроелектро садгуби динаре не инскразес, резиденти сама по не инскрисеси. Да деривација ули ти пис пушме ти гидроелектро садгуби динаре го сада мишче на катеца. Эсгахлаут Замусланети слуга, изгледав заедно со Сазвали, посетен, а на централни Кавказиони, воле за мавари на годи Кавказиони, сванајте сванети со Кавказиони се зидрија. И си смагле да станеше смагле да кој плодка да се зидрија. А кога изгледав сванети скеди, помилец, кој сванети се бара мисна во сите сванети, ми си станеше смагле се да самиата се изгледав. Հորոյսենի կախլավանի գեսևի, այս ենգուր գեսի, միսի սարկե, ոտոն հեսի, նենսկրա, չումբերից հեղովաշի, դա նենսկրիս չիրետար գորեպա, նակրիս հեղովաշի։ Հորոյս ինկելի հազևիտ, արիս սատրիվիցով տերպնեմի, միսի տանշո� Рокот дозира чула чедал, тријана три сонети арис, апизиабули, да ќе треба да вака патесарис, енергоманкана, промисписа салбат, газире сонети, не хазеви на каусва, ертраме сон, тебис симавле би би домога сенето, зенат ќе треба конкурцијата с мистивентилиација. Саке бис, мотороби сказали, што би зален зелик нева, од кета сметрење, самијата сметрење, зудење, кампорцелдес, вентилација, мотороби, а нареди сказали не помалку се. Езрат монта каму и тој не сте смоате вас. Акзарот ги нелја, ама на крепи, е. Арис, удобни си шесате, без нески се шесате, да сва ги се би шесате. Мотивација, радом нашен дес, Христос нашен дес, е себе да ерта дети, раца ги китверува и са рецом човак, захоли се гануарува ши чарби енергија, холо замтар ши гуар кипсире енергија да, ами дом, че, а я ги китверува ро, че нама су бегит, туртечи, да, он да тру замтар ши сгаули дут електроенергија. Царя, Сусти аргументи, а, ми да ги прата, сети ше ти хора тоа уште во Труруса, чон тигит, за фулиста ново баши, и ги ве финансеви тратуар ми тулу сам фулиста ново баши, да, а варда бджурте во обој, чон ни хесе ви става тебите, че не глупа. А ес как паути, сам ге бригад ги добро, но са хлоби са такова, не са, то избројки ни са, са ужават ги ли пише пуна, Чарби електроенергија измирува худонзе, инскразе, свахесензе, да са тој булјушен предидан, саше мозалога да са пади своло, не са потребни са ходеви са угеви са да са пади смирува, холо, саргевели гидростату утробеле би са туис, електростатулис експлуатацијс периоджи, удвијуше мозалоги. Разари туалистинемс, арцевти тетри, арату, панаши, арабет, муниципалитетски електроенергијска е покасана работајќи без енергија упродавал касар бидејќи ано вакчан со аравитани интереси одгило премо сахловас да сакам ти тоа се нам дури шаро да тоа си ми тоа телше му става сите полот инвестори проблема се да експлоатација го одјас чиј сфеовет чиј динарес да ти тоа не фондрус тоа каде може да пули ми еден подесик Ако погледнете аналогија, сијани одглубли мосафлови се да купи се тоа. Сијата да одглубли мосафлови базира на параки. Хајши системи се мосафлови се парака се хлеби се мизни. Мати само петрови ги цебис. Трансеректи кавини дети се тоа. Када цема
რომელთა ფორმით ცერზულო გადაეცა 1600 ჰექტარი მიწა მემორანდუმის საფუძველზე, შესაბამისად სახელმწიფო მოიხსნა პასუხისმგებლობა მოსახლეობის წინაშე და მოპასუხეთ დატოვა ტრანს ელექტრიკა ლიმიტები. თვითონ ამბობს, რომ ეს არის ამ ფირმის საკუთრება და ამიტომ მასთან უნდა გაარკვიოთ საქმე. ხაჟის დების მოსახლეობის გასახლების შედეგად ზემოსვანეთის ტერიტორიის 1/3 სვანურენოვანი მოსახლეობისგან გაუთავისუფლდება. ეს შეიძლება არ იყოს ყველასთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენთვის, როგორც სვანებისათვის, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი ენა, რომელიც სიკვდილის გზაზეა ახლა და აქტიურად ისე ვთქვათ, ისპობა, კარგად ჩანს, რომ ფაქტიურად მესამედი ნაწილი გაუკაცრიელდება აი ამ ტერიტორიების ქვემოთ და შემცირდება სვანურენაზე მოლაპარაკება. გადასახლების შემდეგ მეორე მესამე თაობა უკვე კარგავს საკუთარებას. და ბოლოს ეს არის ჩვენი ორგანიზაციის მიერ CTC-ის გადაჭერით ფაიში ჩატარებული ანკეტური გამოკითხვის შედეგები. გამოდიანა იქიდან, რომ 1989 წელს ბესტიის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა წინ აღუდგა ჰესის მშენებლობას 2012 წლამდე არსებულმა ხელისუფლებამ შეგელებულად ამოიღო ზეგავლენის ქვეშ მყოფი მოსახლეობა და ბესტიის მუნიციპალიტეტთან. და დოა მხოლოდ ლოკალურად ხაიშის მოსახლეობა და უთხრა, რომ ეს პრობლემა მხოლოდ მიეხებათ და ამდენად სვანეთის მოსახლეობას არ ჩაუტავთ ამ აზრის გამოთქმაში. ჩვენ ხაიში ჩავატარეთ გამოკითხვა და მივიმეთ ესეთი სურათი. წინააღმდეგი იყო 202 გამოკითხულიდან 170 ადამიანი. მომხრეები არიან 20 პიროვნება, რომელიც უწევს პასუხი. ეს პიროვნებებია, რომლებიც მიმდებარე სოფლებიდან არიან ხაიში ჩამოსახლებული და არ გააჩნიათ საკუთარი საკუთრება, არ გააჩნიათ ხაიში. ანუ ფაქტიურად 85%-მა განაცხადა უარყოფითი პასუხი ეს ის მშენებლობაზე. ჩვენ გარდა ამისა არ წარმოადგენელია რა გვაქვს, ჩვენ ხალხს უსვამთ იმას, რომ ახლო ტერიტორიაზე მდებარეობს იალბუზის მწვერვალი, რომელიც არის მიძინებული ვულკანი, რომლის აქტიურობა სამწუხაროდ გამოკვეთილია და იქ გაზების მომატება მომძრავდა, რის გამოც რუსეთში ბობანის მდინარე ბობანზე შეწყვიტეს ჰესის დაწყებული მშენებლობა. ანუ მაღალ რისკს შეიცავს იქ ამოხეთვის შემთხვევაში მიწისძვრების გაზრდა და ეს რეგიონი ზუსტად მოიცავს მიმდებარე ტერიტორიას. ნენსკრა იკვებება იალბუზის მყინვარიდან მომდინარე წყლით და ეს მეტროპოლიტენის და ესეთები აშენდა ჯაჭვური რეაქციით შეიძლება დაანგრიოს სამივე ესი გაინგრეს, რაც დიდ საშუალებას უქმნის არა მარტო სამეგრელოს, არამედ მთელ დასავლეთ საქართველოს. წყლის მოცულობა ძალიან დიდი იქნება. ეს ერთი საკითხი. და სხვა მხრივაც აქ ზეგან გამოუჩა ჩამონათვალში მესამე მუნიციპალიტეტის დანარჩენი მოსახლეობისათვის კლიმატის შეცვლით უარყოფითი ზეგავლენა განსაკუთრებით სადგური გზებით დავადებულთათვის. მეც თვითონ ასთმიანი გახლავართ და ამ ეტაპზე გიმიჟირ სვანეთში უპრობლემო ცხოვრება და ნესტის გაზდის შემთხვევაში ეს იქნება ჩვენთვის მომაკვდინებელი. საავტომობილო გზის დაახლოებით 7 კილომეტრით გაზრდა, რაც გამოიწვევს ავტოსატვორის ხარჯის გაზრდას, საბურავების ცოტა, შესაბამისად მგზავრობის ღირებულობის გაზრდას. ესე მიმდებარე მონაკვეთზე ისნის მომატებას და არაუსაფრთხო გზის ავარიულად უწყობს საშიშად გადაქცევას. სამხედრო კოლონის პერსპექტივის მოშნადისტის მომატებით თურის ხარისხის გაფრთხებიდან გამომდინარე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე უარყოფითი ზეგავლენა ფრესკების, ხატების, უნიკალური საეკლესიო ნაწერი ძეგლების და ძეგლების საშუალებით. აი ეს არის პრობლემები, რაც შეიძლება გამოიწვიოს ბუდონიესმა, რომლისგანაც ფაქტიურად სახელმწიფო არავითარ სარგებლობას არ გამოიწვია. დიდი მადლობა.